გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო და ორქიდეო მანებო. ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ ჩემი მილტონია, რომელიც რეანიმაციაზე მქონდა დასმული და როგორ გამოიყურება უკვე დღეს. მიუხედავად იმის, რომ დიდად იმედი არ მქონდა, რომ გადარჩებოდნენ, ორივე ბულბა, როგორც ახლა თქვენ ხედავთ, ისევ ისეთი ხასხასა ფოთლები აქვთ. არაფერი არ მოუჭკნიათ, პირიქით უფრო ზრდაში არიან წამოსულები. აი ახლა მიდგას სესენის სტელაჟის წინ დაბლა. აქ არის აი ესეთი ფანჯარა და ამ ფანჯრიდან წამოსული მზის ხივები ეცემა და აი როგორც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, ეს მზის ხივები აბსოლუტურად საკმარისი არის მილტონიებისთვის. არ ჭირდება ფალეონოფსისისაგან განსხვავებით უფრო მეტი მზის ხივები ფოთლებზე და აი ესე ყოფნის ის რაც აქვთ. თავი არის ამ მილტონიებისათვის იყოს ჰაერის ტენიანობა მაღალი და შესაბამისად გრუნტი არ უნდა გამოუშრეს. გრუნტის გამოშრობას ვერ იტანს, მაგრამ არც ძალიან სველი არ უნდა იყოს და ჭაობი არ უნდა იყოს გრუნტში, რომ არ მოხდეს ფესვების ლპობა. ეს მილტონია ვიყიდე 8 მარტს. პრაქტიკულად მაჩუქეს იქ იმის გამო, რომ ძალიან დაავადებული იყო და ვისაც გაინტერესებს როგორი მდგომარეობა ქონდა, მათთვის ეხლა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახილის ნიშანი და შეგიძლიათ იმ ლინკზე გადახვიდეთ და ნახოთ როგორი მდგომარეობის იყო ეს მაშინ და რატო მოვკიდე საერთოდ გადასარგავად ხელი. სხვა შემთხვევაში ჯობია ხოლმე რომ მილტონია არ გადარგოთ და როგორც არის ისევ ისე დატოვოთ ქოთანში, ოღონდ უნდა გაითვალისწინოთ რომ მილტონიას ქოთანში იქ დაბლა აქვს ხოლმე ტორფის ჭიქა და მორწყვის დროს არ უნდა ჩაძიროთ ორქიდია. უნდა ნაპირებიდან დაასხათ და შეგიძლიათ აი ამდენი წყალი იყოს ხოლმე დაბლა. ეხლა რადგან ეს მილტონია მე გადარგული მაქვს, ჩაძირვის მეთოდით ვწყავ. სხვათაშორის დღეს გქონდა ჩვენ მორწყვის დღე და აი როგორც ხედავთ, ლამბაკი თუ როგორ დავარქვა ამას, აი ესეც საკმაოდ ისეთი წყლიანი არის. ფენახევრის წინ ამილტონიას გავუკეთე უკვდავების წყალი, ასევე ძახი უკვდავების კოქტეილი. ეს არის ბეჯგუფის ვიტამინების და ცირკონის და პრევიკურის ნაზავი. და ამის შემდეგ მე ასეთი პრეპარატები უკვე აღარ მიმიცია, უბრალოდ სუფთა წყლით ვწყავდი, მხოლოდ დღეს მივეცი სასუქი. ჩვეულებრივი სასუქი, სადაც უფრო მეტი არის აზოტის შემადგენლობა, ანუ მე ვგულისხმობ ნპკ-ს, სადაც უფრო მეტი არის აზოტის ციფრები. და ეს დაეხმარება კიდევ უფრო ზრდაში. დაინახეთ, როგორ კარგად არის გაზრდილი, შეხედეთ. აი ეს ნაზარდი წამოიღო თავისით ყოველგვარი სასუქის დახმარების გარეშე. და საერთოდ, როდესაც არის ხოლმე სარეანიმაციო, იმას არ ჭირდება სასუქი, არ უნდა მივცეთ სასუქი, ეს არ შეიძლება და რადგან ესე თვითონ წამოვიდა, ეს იმის მანიშნებელია, რომ ქოთანში ფესვების ზრდა დაიწყო. და საერთოდ ორივე ბულბას საერთოდ არ ქონდა ფესვები და რაც იყო, ის იყო ყველა უსარგებლო გამხმარი. პრაქტიკულად ახალი ფესვები აქვს წამოღებული. მე ხოლმე გაჩვენებთ ამ ფესვებს. აი ესეც ფესვი არის პატარა. აი ყველაზე კარგად აი ეს ფესვი ჩანს. ნახეთ როგორი ლამაზი მწვანე არის. გამოდის რომ სადღაც 5-6 სანტიმეტრით ჩავიდა გრუნტში ეს ფესვი და ესე ნაპირზე გამოჩნდა. სავარაუდოდ კიდევ არის სხვა ფესვები წამოღებულიც. ეს ერთი გამოჩნდა ნაპირზე, მაგრამ შიგნით სხვა ფესვებიც არის, იმიტომ რომ აი ამ ხელა ფოთლებს ნამდვილად ჭირდება ყვება და შენახვა და პლეუს კიდევ აი ამ ახალ ამონაზრდს. მიუხედავად იმის, რომ მაშინ მეგონა, რომ აი ეს რადგან ძალიან ცუდი მდგომარეობა ქონდა ამ ბულბას, მეგონა რომ საერთოდ არანაირი ფესვი და საერთოდაც ვერ გადარჩებოდა, ეგრე ვფიქრობდი მაშინ, მაგრამ როდესაც ორქიდეას უნდა სიცოცხლე და აქვს მას ხელის შემწყობი პირობები, კლიმატიდან გამომდინარე და პლუს კვება, ის აუცილებლად, როგორც ჩემი მილტონი არის, აი ესე სიცოცხლეს ჩაიფღა უჭება და ნამდვილად იცოცხლებს. ეხლა რაც შეეხება მეორეს, აი ნახეთ, აქაც არის წამოღებული. უფრო ახლოს გაჩვენებთ. ისე რომ კადრში კარგად ჩანდეს. აი ნახეთ. აი ესეთი ახალი ამონაზარდი აქვს, ესეც ბულბარი. ეს ბუჩქი მეგონა უფრო მეტად ძლიერი დაბლა
სიკი ყელის მდგომარეობიდან გამომდინარე უფრო ძლიერი მეგონა და ამიტომ ეს ეტიკეტი ჩაუდე ამას უფრო. მეგონა ეს გადარჩებოდა, მაგრამ ეს ვერ გადარჩებოდა და როგორც ჩანს, ამან უფრო მეტად იყო ჩეხა ვიდრე ამან. პრინციპში არც ეს არის წამკებიან პოზიციაში, იმიტომ რომ იზრდის, მაგრამ ეს დამოუკიდებლად იზრდის ახალ ბულბას, ხოლო ეს ფოთლის შიგნიდან მოაქვს ამას. აი, უკეთესად გადავწევ, რომ გამოჩნდეს. ეხეთ. და ძალიან გახარებული ვარ, რა თქმა უნდა. და ეს ყველაფერი არის იმის დამსახურება, რომ ჩემთან არის შესაბამისი კლიმატი, ის რაც მათ მოსწონთ, ანუ მიახლოვებული ტროპიკებთან. და ამ თემაზე ძალიან ხშირად ვსაუბრობ ხოლმე. თუ გვინდა, რომ ჩვენი ორქიდეები ჩვენ სახლებში კარგად და ლაღად იზრდებოდნენ და გვახარებდნენ ნაირნაირი ყვავილობით, მაშინ პირველ რიგში აუცილებლად უნდა შევუქმნათ შესაბამისი კლიმატი, რომელიც ორქიდეებს მოსწონთ. კლიმატში შედის განათება, ტენიანობა, ჰაერის ტემპერატურა, დღის და ღამის განსხვავებით და რა თქმა უნდა ჰაერის კარგი ცირკულაცია, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი არის და მაღალი არის ტენიანობა, მით კარგად უნდა ნიავდებოდეს ის ოთახი, სადაც ჩვენ ორქიდეები გვიდგას, და რაც უფრო მაღალი არის ტემპერატურა, მით უფრო კარგად უნდა იყოს დატენიანებული ორქიდეას გარშემო ჰაერი. და რა თქმა უნდა ამას მე ვახერხებ აი ასეთი ფოდნოსით, რომელზეც კერამზიტი მაქვს დაყრილი, უფრო სწორად ეს არის სამშენებლო პემზა. თქვენ შეგიძლიათ ასევე კერამზიტიც გამოიყენოთ ამისთვის. კენჭებს მე უპირატესობას ვერ მივანიჭებდი, იმიტომ რომ კენჭები არ იწოვენ შიგნით წყალს და შესაბამისად თუ კი ამოშრება წყალი, მაგ შემთხვევაში ვეღარ გასცემს კენჭები, ანუ რაც იყო წყალი ამოშრა და მორჩა, აქ ესეთი სიტუაცია არ არის და ესე ზემოდან მაქვს შემოდგმული და გარშემო მიდგას კიდევ აი ეს ჩემი ორქიდეები და ასე თუ ისე შემიძლია თამამად თქვა, რომ ისინი ძალიან კარგად გრძნობენ თავს და ეს ფაქტი სახეზეც არის, იმიტომ რომ ჩემი სარეანიმაციო მილტონიები პრაქტიკულად უკვე გამოვიდნენ იმ სტატუსიდან, რომ უკვე აღარ არიან სარეანიმაციო, იმიტომ რომ ამას მოაქვს უკვე ფესვები, რომელიც ჩვენ ვნახეთ, ამასაც თავისთავად ცხადია ფესვები აქვს ამოღებული, მაგრამ შიგნიდან და გარედან არ ჩანს ჯერ. სხვათა შორის აქ მიწერია კიდევაც როდის გადავრგე 20.03.2019 და დღეს უკვე დამოუკიდებლად იზრდიან ახალ წამონაზარდებს. აი ესეც სასწაულს აკეთებს ის ჩემი უკვდავების კოქტეილი და ამიტომ ყოველთვის ვურჩევ ხოლმე ჯგუფში ორქიდების მოვლა და მათი მეთოდები გოგონებს, რომ აუცილებლად ერთხელ მაინც გამოიყენონ ეს კოქტეილი, როდესაც თავიანთ ფალეონოფსისებს ან სხვა ორქიდეებს მოიყვანენ სახლში შეძენის დროს. რა თქმა უნდა, ისინი ძალიან დიდ სტრესს გადიან და ეს სტრესი რომ მოიშოროს მცენარემ, შეგუოს ახალ პირობებს და ესეც გარკვეული სტრესია და ესეც რომ არ კონდეს. და კიდევ თუ არის სოკოვანი დაავადებები, რომ ეს სოკოვანი დაავადებები არ კონდეს ორქიდეას და შესაბამისად შეძლოს მან ადაპტირება და ზრდა უკვე ჩვენ სახლებში, აუცილებელია ხოლმე ეს კოქტეილი მივცეთ. დიდი ხანია დატესტილი მაქვს და შესაბამისად ჩემი პირადი გამოცდილებიდან გირჩევთ ხოლმე ეს გააკეთოთ. მე აქ დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, გისურვებთ თქვენს ორქიდეებს თქვენს სახლებში ძალიან დიდ ხანს და ლამაზად ეყვავილოს. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.